ნაციონალური მოძრაობა ქართულ ოცნებას მიმართავს. პარტიის გენერალური მდივანი კოალიციას მოუწოდებს შეუერთდეს პარტიათა ქცევის დეკლარაციას, რომელიც მმართველმა გუნდმა წინასაარჩევნოდ შეიმუშავა. მიხეილ მაჭავარიანის თქმით, უარის შემთხვევაში გაჩნდება აზრი, რომ ქართულ ოცნებას კონკურენტუნარიან არჩევნებში მონაწილეობა არ სურს. ამ განცხადების პარალელურად მმართველი პარტია დღეიდან ფასიანი პოლიტიკური რეკლამის გავრცელებას იწყებს, სადაც მოსახლეობას პარტიათა ქცევის დეკლარაციის პუნქტებში ახსენებენ, თუმცა იქვე ქართული ოცნების ანტიპიარს ეწევიან, რატომ არ უერთდება ივანიშვილის კოალიცია ქცევის დეკლარაციას. Раз გეგმავენ ისინი, ასეთია კითხვა, რომელიც რეკლამის ბოლოს ისმის. მაჭავარიანის დღევანდელ განცხადებასა და ნაციონალების ფასიან პოლიტიკურ რეკლამას უკვე გამოეხმაურა კოალიცია ქართული ოცნება. თეა წულუკიანი ამბობს, რომ კოალიცია იმ შემთხვევაში შეუერთდება დეკლარაციას, თუ დოკუმენტის შინაარში კონკრეტული შენიშვნები შევა. Раз გეგმავენ ისინი. საარჩევნო ქცევის წესების დეკლარაცია ემსახურება იმ ეს რეკლამა გადის ჩვენი სახელით, მას აწერია ფასიანი პოლიტიკური რეკლამა და ჩვენ კიდევ ერთხელ ვადასტურებთ, რომ ჩვენი თხოვნაა, რომ ვინაიდან ეს იქნება საკმაოდ წვავე და ცხელი არჩევნები, არა მარტო იმიტომ, რომ ცხელი ამინდებია, ჩვენ გვინდა, რომ მოთამაშე ძირითადმა პოლიტიკურმა მოთამაშეებმა გაიზიარონ ის პრინციპები, რომელიც დაეხმარება სამართლიანი და პატიოსანი არჩევნების ჩასატარებლად. და ამიტომ ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ქართულ ოცნებას, შემოუერთდეს დეკლარაციას და შეუერთდეს იმ დეკლარაციას, რომელიც არასამთავრობოებმა მოამზადეს. ჩვენ გვსურს რამდენიმე პუნქტის დამატება და სანამ ეს პუნქტები დაემატება, გვინდა მათთან განვიხილოთ ეს პუნქტები და გარდა ამისა, ჩვენ გვინდა რომ ფორმულირებები პუნქტების იქნეს დახვეწილი და ამაზე შედგეს მსჯელობა უბრალოდ. ჩვენ გვაქვს განხილვის მოთხოვნის უფლება და ამ უფლებას გვართმევს ნაციონალური მოძრაობა. მოვითხოვთ, რომ შეწყდეს პროვოკაციული შინაარსის როლიკები და გამოსვლები და გამოხდომები და მოგვეცეს საშუალება, რომ შედგეს მსჯელობა შინაარსზე ამ დოკუმენტის.